საკაბელი აგრძელებს საექსპორტო ბაზრების მიმართულების განვითარებას. კომპანიაში გვაქვს ძალიან კარგი სიახლე, კერძოდ განვახორციელეთ ექსპორტის შემდეგი ტრანზაქცია, ამჯერად ევროკავშირის წევრ ქვეყანაში, ეს არის ჩეხეთის რესპუბლიკა. საკაბელს მოპოვებული აქვს ევროპული ხარისხის და სტანდარტების შესაბამისობის სერტიფიკატები. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ამ ტრანზაქციის განხორციელება აღარ წარმოადგენდა უკვე სირთულეს. საერთაშორისო ბაზრებზე ჩვენი პროდუქცია საკმაოდ მაღალი მოთხოვნით სარგებლობს და აღნიშნული ტრანზაქცია კიდევ უფრო ხელს შეუწყობს ჩვენი საექსპორტო მიმართულების განვითარებას.